ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის განცხადებას ქართულ პოლიტიკურ სპექტრში შეფასებები მოხდა. ოცნებისგან გვესმის განცხადებები მუდმივად ხო ბოლო რამოდენიმე თვეა რომ ამერიკელები გვითრევენ ომში, რომ ამერიკელები აწყობენ თითქოს ქვეყანაში სახელმწიფო გადატრიალებას, რომ თითქოს ამერიკელები ერევიან არჩევნებში, მაშინ როდესაც ერთი განცხადებაც არ მოგვისმენია ხელისუფლებისგან რუსების მხრიდან არჩევნებში ჩარევის საფრთხეებზე, ხო? ნახეთ ნარიშკინის განცხადება, გუშინ ნახეთ რამოდენიმე დღის წინ რუსეთის დაზვერვის სამსახურის განცხადება, ზახაროვას განცხადება, ეს ხალხი ყოველდღიურად ერევა არჩევნებში და ამაზე ხელისუფლება არ გველაპარაკება და უნებრივია ხელისუფლების ამ მოქმედებების საპასუხოა ის, რაც ამერიკის შეერთებული შტატების ელჩისგან მოვისმინეთ, ეს იყო აბსოლუტურად ნორმალური, ადეკვატური რეაქცია და ბურთი ახლა არის ხელისუფლების მოედანზე. ეს ერთი სანქცია გამოვიდა, მეორე სანქცია გამოვიდა, უნებრივია რომ ყველაფერი იქნება მიმართული მანამდე ან არჩევნების მერე, იმისთვის რომ ქართველი ხალხის ნება რომ ჩვენავაშენოთ ეს სახელმწიფო და არ მოგვწაცონ ეს სახელმწიფო და მოიპარონ ღმერთმაიცის საწაიღონ ჩრდილოეთში. აი ამ ქართველი ხალხის ნებას უჭერს ამერიკამ ხალხს სხვადასხვა ფორმებით. ნამდვილად შეიძლება ურთიერთობის ნორმალიზაცია ამაშენად რთული არის. უბრალოდ ქართულს ნებას საწინააღმდეგო პოზიცია აქვს აღებული და დაპირისპირებაში შევიდა შეგნებულად. მაგრამ მე არ მაქვს მოდინო რაღაც რადიკალურად შეიცვლება არჩევნებამდე და არჩევნების შემდეგ იმედია ქართული ხალხი სწორ არჩევანს გააკეთებს და უბრალოდ ჩვენ სტადეგულ პარტნიორთან გვექნება ნორმალური წესერი ურთიერთობა. ამერიკელების თუ ევროპელების შეფასება საბოლოო ჯამში იქნება დაფუძნებული იმაზე, რაც დაწერეს საერთაშორისო დამკვირვებლებმა, მათ შორის ევთოდირეს ადრესასე იყო, აქაც ახლაც ასეა და არაფერი არ შეიცვლება ამ ნაწილში. ერთი არის დამკვირვებლები უმეტესად თბილისში არიან კონსტრუირებული და მე მგონი ეს არის სწორი, მაგრამ დანარჩენში თუ წესია ჩადარდა არჩევნები, იმედია არ არის პრობლემა 27-ში არ გვექნება. ქალბატონი ელჩი თუ ისვედის კოლექტიური გიგაურის და ლომჯარიას არასამთავრობო ორგანიზაციების და სადამკვირვებლო ორგანიზაციების დასკვნას უნდა ენდოს ჩვენს ქვეყანაში, მინიმუმ არასერიოზულია, იმიტომ რომ მინიმუმ არაობიექტური იქნება მათი დასკვნები, იმიტომ რომ კარგად ვიცით თუ რა არის მათი მიზანი და ეს ასევე ხაზგასმით როგორც პოლიტიკური კუთხით, ასევე სამართლებრივი კუთხით ანტიკორუფციულ ბიურომაც დაადასტურა რიგ მათთან აფილირებულ არასამთავრობო ორგანიზაციასთან მიმართებაში, ასე რომ ეს ცოტა გაუგებარია. რაც შეეხება ნაბიჯების გადადგმას, ჩვენ ბოლო პერიოდი, განსაკუთრებით ბოლო 2 წელი, ჩვენი გაცხადებული ესე ვთქვათ კურსი იცით, რომ ჩვენ მზად ვართ ურთიერთობების გადასატვირთად და ყველაფერს ვაკეთებთ ამისთვის. უბრალოდ აუცილებელია შემხვედრი ნაბიჯები, ხო? სამხრივად არაფერი არ ხდება.